საერთოდ დემოკრატია არის მონათლობელური წყობილების ახალი ფორმა არის. თუ ადრე მონათლობელური წყობა როგორც ჩამოყალიბდა კანონიერად, აი მონათლობ კლასიკური ქვეყნები, მონათლობელური წყობილებისა, საბერძნეთი, რომი და საერთოდ ეს კარხანს შენარჩუნებული იყო ვიდრე მე-19 საუკუნემდე. მერე აფრიკიდან მოყავდათ ყიდულობდნენ ამ ადამიანებს და ამერიკაში, ბრაზილიაში. აი ესე შემოვიდნენ ეს მონები და მერე დაიწყო მათი განთავისუფლება. კლასიკური ფორმით მონათლობელური წყობა ნიშნავს იმას, რომ საზოგადოებაში არის ორი ფენა. ერთი კატეგორია ხალხის არიან მაღალი საზოგადოების, ესე იგი ისინი აღიარებენ ნომერ პირველი არიან ღმერთიდან ღმერთი ჩობილნი არიან. მეორე ადამიანები, მონები, ეგრეთ წოდებული მონები არიან საგნები, არა ადამიანები და უნდა ემსახურებოდნენ დედამიწაზე ღმერთებს, რომლებიც არიან თქვათ ღმერთების მოადგილეები. ეს ანტიკურ სამყაროში ასე იყო. და უფრო მეტი მონა იყო ათენში, ვიდრე იყო თქვათ გავლენიანი პირები, ხომ? ესე იგი 250,000 მოსახლეობა ასე იყო ათენის, დღევანდელი საბერძნეთის ქალაქი რო არის, მანდ 240,000. აქედან ნახევარზე მეტი იყო მონა. დანარჩენი ხალხი არაფერს არ აკეთებდა და ეს იყო სამუშაო იარაღი. მათ აჭმევდნენ, ასმევდნენ და ყველას ესეთი პატრიციას აუცილებლად უნდა ყოლოდა მონა. რას აკეთებდა მონა? ესე იგი მონა აკეთებდა იმას, რაც აკეთებს შენ. თქვათ სახლის გარემონტება, იქ სამუშაო ძალა მიწის დახონა. მონა არ გავიგოთ, ესე მანდამაინც შავკანიანი. მონა იყო თეთრკანიანიც. ხო, არ იყო მარტო დაყოფილესები ფერებში მონები, მანდამაინც შავები მონებად. არა, იყო თეთრკანიანი ცნობილი სპარტაკი მაგალითად. ეს თრაკიელი სპარტაკი თეთრკანიანი მონათა აჯანყება, იცით ეს 63 წელი ძველი წელთაღრიცხვით, რომ ეს ისტორიაშიც არის შესული. ასე რომ მონები ეს იყო რაღაც აი დაკანონებული გარკვეული კლასის მიერ როგორ გამოცხადდებოდა ესა თუ ის ადამიანი მონათ ეს შეუსწავლელი თემა არის. აი რა პრინციპით ეტალონით უდგები რომ ეს მონა არის. ხოლო ევოლუციის თეორია მაშინ არ არსებობდა და რატომ არის რომ ეს განიხილება ეს ადამიანი მოლაპარაკია, ხელი აქვს, ფეხი აქვს და შენ იმას ადამიანად თართული. ის არის სამუშაო ძალა. და მე შეგიძლია იმას როგორც უნდა მოექცე, გაყიდო, გადააგდო. როგორც კი თქვათ იგი გაცვითავს თავის სამუშაო რესურსებს, იგი გადაგდებული იქნებოდა ან მოკლული. აი ესეთი იყო ანტიკურ სამყაროში წყობილება, მონათლობელური წყობილება დაკანონებული და გამტკიცებული ღვთაებრივი პრინციპებიდან წინ წლებში, რელიგიური იყო მაშინაც ქვეყანა და თითქოს და მასაში იყო ის, რომ ეს ღმერთმა დააკანონა ესე და მონა ეგუებოდა ამას თავისი იმით, რომ ის დაბადებული იყო ღმერთიდან განწესებული. ნუ რაღაც შორს წავიდეთ და იქით ანტიკურს მევაკითხოთ, აგერ საქართველოს მაგალითიც პარალელზე განვიხილოთ. საქართველოშიც ფეოდალიზმი ეს იყო მონათლობელურის სხვა მოდერნიზირებული ვარიანტი. მან სახელები იყო შეცვლილი თავადები, აზნაურები და გლეხები. გლეხები იყვნენ მონები. ხო, უბრალოდ მონა არ ერქვა მას, აი შეიცვალა ტერმინები. ანტიკურ სამყაროში მონა ერქვა მას. ქართულად მონა ქვია მაგას, მისი ეტიმოლოგია რო გავშიფროთ არის ისეთი სამუშაო ძალა, რომელიც ლაპარაკობს და შენ იმას ექვემდებარება ბრძანებებს. იგი ადამიანად არ განიხილება. ადამიანი არ არის ის მოკლედ ის ფორმა აქვს ადამიანის. ფეოდალურ საქართველოში ასეთი დანიშნულება ქონა გლეხს. გლეხი არ განიხილებოდა ადამიანად თავადის თვალში და ყველაფერს თავადის საქმეს ისაკეთებდა. მიწა თავადების კუთვნილება იყო დანაწილებული ქონდათ. ყველას ყავდა ყმა გლეხები, ყმები, რომლებიც აკეთებდნენ სხვადასხვა სამსახურებს. საჭმლის მოყვანა რაღაცა და უტოვებდნენ ელემენტარულს, რომ სამუშაო ძალას თუ არ აჭამე, ვირს თუ არ აჭამე, არ გამოგადგება როგორც სამუშაო ძალა. ცხენს თუ არ აჭამე, ხარს თუ არ აჭამე, ის დასუსტება, მოკვდება და ვეღარ გადახნავ. აი ადამიანიც ასე იყო. აჭმევდნენ იმდენს, რომ მომავალი წლისთვის ეს სამუშაოის შეენარჩუნებინა. როგორც კი ბერდება, ვთქვათ, ვირი, ცხენი და ის მოგეხსენებათ გადააგდებენ. ადამიანიც ესე იყო. სამუშაო ძალა გათანაბრებული იყო საქონელთან, როგორც კი ეს ამოწურავდა თავის რესურსებს და ბერდა, იგი ან კვდებოდა, ან გადაიგდებოდა. ან კლავდნენ, ან უკვე გადააგდებდნენ ქუჩაში და იგი კვდებოდა შიმშილით. ეხლა გადმოვიტანოთ დღევანდელი წყობილება. დემოკრატიული ქვეყანა იყო ათენი. ეხლაც მსოფლიოში არის დემოკრატია. არის თუ არა იგივე, ხოლო სხვა მოდერნიზირებული ფორმით, რა თქმა უნდა არის. დღესაც არის მონათლობელური წყობილება მსოფლიოში. ერთი მუჭა ხალხი განაგებს უამრავ ხალხს და ამ მონათლობელურმა წყობილებამ შეიძინა ესეთი ფორმა, კეთილშობილური. რას ნიშნავს ეს? იგივე ვარიანტი არის სახელმწიფო დონეზე, მოსამსახურეები, მუშები, იერარქია ამათ, ყველა დგას სამსახურში და ამათ ზემოთ პირამიდული ის არის ეს სისტემა, არის გარკვეული კლასი, სადაც იქ ვერ შეაღწევა.
ამიტომ დემოკრატიული არჩევნები ეს გამოყენებული არის მონები იმისათვის რომ ბატონები აირჩიონ და მონები ირჩევენ ბატონებს კეთილშობილურს და სასტიკს. როცა დემოკრატიული არჩევნების ფორმა ჩატარდა თქვა საქართველოში, ვერ გათვალა რა მონებმა აირჩიეს სააკაშვილი, რომელიც ცუდი ბატონი გამოდგა. ამიტომ არჩევნების შედეგად ცუდი ბატონი შეცვალეს კაი ბატონით ივანიშვილი. მაგრამ მონების ფორმა ისე მონობა დარჩა. ახლა უფრო ღრმად გავიდეთ. როგორ შეიძლება დავამტკიცოთ ის, რომ დღევანდელი დემოკრატიული სახელმწიფოც იგივე მონათლობელური წყობილება არის, როგორც იყო ანტიკურ სამყაროში. მაგალითად, როდესაც კაცი მუშაობს, უწყობენ პირობებს, სახლი აქვს, კარი აქვს, აიძულებენ მიბულია, როგორც კი პენსიაში გავა, ისეთ პენსიას დაუნიშნავენ, ფაქტობრივად ქუჩაშია გადაგდებული. რატო უნიშნავენ 100 ლარს? იმიტომ რომ მან ის უკვე როგორც მონა ისე განიხილება. აი ეს განსხვავება, თუ მაშინ იმ პიროვნებას კლავდნენ, გადააგდებდნენ და ეს კონსტიტუციით იყო გამაგრებული და ეს საზოგადოებაში შესულიყო, თვითონ მონის ცნობიერებაშიც იყო ეს და ის არ აჯანყდებოდა, დღესაც იგივე მდგომარეობაშია, ნებისმიერი მოქალაქე პლანეტისა პენსიაში გავა თუ არა, ფაქტობრივად იგი კვდება. აი მითხარით 100 ლარად, ან 400 დოლარად, ან 800 დოლარად ამერიკაში მაშინ პენსიაზე კაცი იცხოვრებს, როცა როგორი პირობები. ამიტომ მასიურად ქუჩაშია ხალხი. რატომ ისინი როგორც სამუშაო ძალა გამოუყენებელია, არც ინტელექტუალურად, არც ფიზიკურად არ გვარგიაჩვენ და გადავაგდოთ. ასე არაფერი არ შეცვლილა და ეს ბიბლიით დასტურდება. მონათლობელური წყობა იყო, არის და იქნება სანამ მეორედ არ მოვა იესო ქრისტე. ასე რომ ყველა ეს დემოკრატიაზე ყაყანობენ და არაფერი არ გამოვა. არა. დასავლეთი შედარებით უფრო კეთილშობილური მონათლობელური წყობილება არის. ვიდრე აზიური ქვეყნები, ვიდრე თქვათ ყოფილი SNG-ის ქვეყნები, თორემ აქაც ახლა მონათლობელური წყობა არის, ვინც არ იცის ტვინი ამოაცალე, იმას ვერც ვერ მოკითხავ. თორემ მარტივად ადამიანი არ ფიქრობს ისე რომ როცა სამუშაოს დაკარგა, აქ შენი საქმე დამთავრებულია. სად განიხილება პიროვნება როგორც ადამიანი? შეიძლება ადამიანი სამსახურის მერე გადააგდო ქუჩაში და ის უკვე უვარგისიმად გამოცხადდეს. ანულირებულია ყველაფერი მისი, როგორც ანტიკურ სამყაროში მონისა. უბრალოდ აქ ვითომ ბინა გაქვს, მაგრამ ვის ხარჯზე რა ბინაა ეს? შენ დამოკიდებული ხარ ბატონზე. ის ბატონი ზემოთ არის, მიწა, გადასახადები, გაძრო ტყავი და ეხლა თავიდან ბოლომდე ტყავს რო გაძრობ. ახლა მონას მეც კი არაფერს არ უკეთებდნენ. ახლა შენ თვითონ ჩალიჩობ ამაზე, მუშაობ, თქვათ, ბატონის ფუნქცია სახელმწიფოსა აქვს აბსტრაქტულ ცნებას, მუშაობ მასზე და ამავე დროს მუშაობ შენ თავზე. მონა მუშაობდა ბატონზე და თავის თავზე ის არ მუშაობდა. იგი როგორც კი ამოწურავდა მას ბატონი გადააგდებდა, გაწირავდა, როგორც კი ის თქვათ, ავად გახდებოდა, არც უვლიდან მას სამედიცინო შემოცნებას არ ექვემდებარებოდა. იგივე მდგომარეობა არ არის საქართველოში. სამედიცინო მდგომარეობა, ხა მოხუცებულები, ვის ფეხებზე არ აკიდიათ. იცით რატო არცემენ პატივს მოხუცებულებს? ის უვარგის საზოგადოებაში უვარგის ხალხთან არის გამოცხადებული. პენსიონერი ხარ, ისე გადასაგდები ხარ. და ამას ვეღარ აცხადებდნენ და ანტიკური სამყარო უფრო გულწრფელი მეჩვენება ვიდრე დღევანდელი. ანტიკურში მონა ხარ. და შეეგუები და ეხლა რომ მატყუებ მე თავისუფალი ვარ, სიტყვის თავისუფლება მაქვს, დემოკრატია არის. რას გვემაიმუნებიან? აი ხო თავიდან ბოლომდე მაინც საქართველოს პირობებზე გადახედეთ. შეიძლება 120 ლარად კაცმა იცხოვროს. და ამისვით რა კითხვა, ვინ მაჩვენეთ, ვინ ცხოვრობს 120 ლარად. მაშინ როდესაც გადასახადები ორმაგი არის. აბა რა არის ახლა მონობის ფორმა? და კაცი რომელიც არ იპარავს, არ ქურდობს, არ მამაძაღლობს, ვერ გადაიხდის რა ბინას, ხომ და დატოვოს ბინა ქუჩაში აღმოჩნდეს. ესე იგი ეს ადამიანად აღიქმება სახელმწიფოს მიერ? არა რა თქმა უნდა, მონა. ასე რომ დემოკრატია ეს არის მონობის ახალი ფორმა. განსაკუთრებით 21 საუკუნის დემოკრატია. დემოკრატია არის ანტიკურ სამყაროშიც იყო მე-5 საუკუნე. დემოკრატიას აქვს თავისი ისტორია. ყველა ქვეყანაში არის დემოკრატია. დემოკრატიას სულეს ტირანია, დიქტატურა, აი ესეთი იცვლება. და დღეს ახლა 21 საუკუნის დემოკრატია, მე-20 საუკუნის დემოკრატია მონათლობელური წყობილების ახალი ფორმა არის. და ხალხი ამას როგორ უყურებს? იცი რომ აი ვითომ ეს არის კარგი რამე, ხო ვითომ ირჩევენ ვიღაცებს და ფაქტურად არჩევნები არის ბატონების არჩევა. აი ეს ბატონი მინდა და უცებ გაბრაზდები. ეს ბატონი აღარ მაწყობს. არსში დემოკრატია ყოველთვის ეგ არის ჩაგვრა ხალხისა და ჯოგი რო ამას შეიგენებს, იგენებს ცოტა სხვა კუთხით შეხედონ ამას და ცოტა სხვანაირი იმით გადავიდნენ, გადაერთონონ. საქართველოში მაინც მოთხოვნილება არ კარგი ბატონის სათავეში მოყვანის. ესე იგი არც იციან ქართველებმა ისე ადასტურებენ მონათლობელობას საქართველოში. და დასავლეთში ეს შეგნებული მაინც აქვს ხალხს. აქ არის განათლებული ხალხი, რომ რასაც მე ვიძახი, იგივეს გაიმეორებენ. განსხვავება ისაა, რომ მე მონათლებლური საზოგადოების ცხოვრობ და წევრი ვარ.
მე ვიცი რომ მონა ვარ, ქვეყანისა სადაც მე ვიმყოფები და აქედან ჯანყი არ მაქვს. და ვიცავ ამ ქვეყანაში მონების უფლებების რა დონის უფლება მაქვს მე იმაში ჩავჭდები. მეც არ ვითხოვ. მონის უფლებებიდან გამომდინარე ვეუბნები ბატონს, ჩემი არ დაგავიწყდეს რომ მე მონა ვარ, შენ ბატონი, შენ გაღიარებ და ჩემი მონის უფლებები არ დაარღვიო. აი ეს განსხვავებაა სხვა არაფერი. და თუ სხვაგან რამე არის და თქვენი ილუზია გაგი ბატონო მითხარით და მოგისმენთ. და საქართველოს არის უცნაური ქვეყანა რა. შეიძლება სულ ბატონების არჩევნები იყოს და დააკვირდით რომელმა ბატონმა გაამართლა. ედიკა ბატონი, გამსახურდია ბატონი, მერე ისევ ედიკა ბატონი, სააკაშვილი ბატონი, ივანე ბატონი ბიძინა. გაგიმართლათ? როდის მიხვდება საქართველოს რომ ბატონყმობა არის, მონათლობელური წყობა არის, ხოლო ტერმინები არის გამოიცვალა ლექსიკონი. არსი იგივე არის. არსი არის ცოდვადაცემულ სამყაროში ერთი მძლავრობს მეორეზე. ერთი ჯგუფი გაერთიანდება, მოატყუებს მეორე ჯგუფს, ცემატყებით თუ არ ხდება, ეხლა ლოგიკით, ილუზიით, დაპირებებით დავიქვემდება რომ ადამიანები ვამუშაოთ, ტყავი გავაძროთ. აბა ხალხო, შეიძლება ადამიანს სული ამოხატო, შეიძლება მინიმალური ხელფასი $8 იყოს. ასე რომ დემოკრატიული წყობა, ასე რომ მიელთვის საქართველოს, სასაცილოა. ამერიკულ შეერთებულ შტატებში და ყველგან დემოკრატია არის მონათლობელური წყობილების მოდერნიზირებული ვარიანტი შესაბამისი ლექსიკონით. ამას ვერამ ვერ გამოასწორებს, სანამ იესო არ მოვა. ამიტომ დავტოვოთ ესე როგორც თრაკიელი სპარტაკი იყო, მონათ აღიარებდა თავისთავს, მაგრამ იგი ითხოვდა მონის უფლებების დაცვას. ესე იგი მონა იმ სამყაროში გაიგივებული იყო ცხოველთან, დღეს ცხოველთან არა ვართ გაიგივებული, მაგრამ მონები ვართ. მაშინ უკიდურესი ფორმა იყო. წინ წასული იმით ვართ რომ მონა მაშინ იყო ცხოველი, ის ადამიანად არ ითვლებოდა, დღეს მონას ადამიანური უფლებები ენიჭება და მაშინ ჩვენ უნდა მოვითხოვოთ სწორედ მონა ადამიანის უფლებების დაცვა. აი ამას არ აკეთებენ ეგენი. და როცა ამას საზოგადოება შეიგენებს, დაყარდება სიმშვიდე, სიწყნარი და დაიქვემდებარე იმას რომ მონა ხარ, მოსამსახურე ხარ, სიტყვა მოსამსახურე რაღაც შეცვლილი როა. ვის სამსახურში ხარო? რაღაც კომპანიის სამსახურში ხარ. კომპანია მდიდრდება. მე უცებ მოუფშვიტინებს კომპანია, რაღაცა ისე შტატებში ამცრებს, ქუჩაში დაგტოვებს. არაფერს არ მოგცემს. იქნები ქუჩაში. ჩამოკიდებული ბანკზე ვალები თიმების, სახსაც გაყიდ და აღმოჩნდები, პირდაპირ გაგებით გვერდ. დაბერდები? გაგაგდებენ. უკვე შენ აღარ მაინტერესებ, ახალგაზრდა სავიყვან, უფრო იაფად ვამუშავებ. შენ კიდე მოგცემ ხელფასს, რომელიც მონის ტოლფასი არის. წყალი, პური. ვინც ეგ არის ის რომ სახელმწიფო ეს არის ბოროტება იმთავითვე და ეს არის წყევლა ბიბლიიდან, ის ვერც ვერასოდეს ვერ გახდება ქრისტიანი და ვერც ვერასოდეს შეიყარებს ღმერთს. ღმერთი ჩვენ იმიტომ გვინდა რომ შევიმეცნოთ, რომ დედამიწა ეს არის მონათლობელების საზოგადოება. ერთნი არიან მონები, მეორე არიან ბატონები და უბრალოდ განსხვავება ის არის რომ აქ მონას შეუძლია ბატონათაც მოგვევლინოს, საშინელებაა როცა მონა განთავისუფლდება და ბატონის ფუნქციაში მოგვევლინება. ამხრივ იყო ედიკა, მონა ბატონად გვექცა. მერე ღარიბაშვილი მონა ბატონი არის. ივანიშვილი მონა გაგვიბატონდა. ეს არის კატასტროფა. საშინელება არის ეგ. აი ესეთი ხალხი, ეგ იყო მონები იყვნენ. განსხვავება ის არის კლასიკური ეპოქისაგან, რომ იქ მონა იყო თავის შვილიც და არ შევიდოდა, ვერ შევიდოდა. მონა ხარ შენი შვილიც, მონაა შვილიშვილი, სულ ყველა მონაა. გენეტიკურად მონები ხართ. აქ ესე აღარ არის. აქ სოციალური დატვირთვა მიეცა მონათლობელობას, ინტელექტუალური და ანტიკურ სამყაროში გენეტიკური ქონდა. ეხლა გენებით ივანიშვილი მონა არ დარჩა, ნახე, მოვიდა, ეხლა ბატონი არის. ამიტომ შანსი არის მონა გახდეს ბატონი და საშინელება არის, როცა მონა ბატონი გახდება. ის სიქას გაგვაძრობს ორმაგად, სამმაგად. წარმოვიდგინეთ, ეხლა უფრო კეთილშობილი ბატონი ყოლოდა ჩვენ. თქვათ რომელიღაცა აკადემიკოსი, პროფესორი, თქვათ გამსახურდია. გამსახურდიას დროს, ხო ესეთი რამები არ ხდებოდა, რაც სააკაშვილის დროს მოხდა და არ გააჩერეს. ხედა ეს არ არის ახლა ესეთი ნათქვამი პოეტური, თქვათ ჩემი ემოციით, დაბოღმილი კაცი, აი როცა კაცი დაბოღმილი პოზიციებიდან ლაპარაკობს, იმას არ დაეჭერება არაფერი. კაცი რომელიც შემეცნებული აქვს სამყაროს სიდამპლე, შეიძლება დაბოღმილი იყოს. დაბოღმილი როგორ კი არა, დაბოღმილი კი არა, გახარებული ვარ. გახარებული ვარ ამ ბოროტებას ბოლოს და ბოლოს დაუდო, უკვე საზღვარი იესო ქრისტემ და გვითხრა, დაგველოდეთ მოვალ. ამიტომ ჩვენნაირი ხალხი დაბოღმილი არასოდეს არ არის. მე ვაღიარებ მონათლობელი წყობილებას და ვაღიარებ თუ მე მონის ფუნქცია მაქვს, დავჯერდები მონობას და თუ ბატონად ვიქეცები, უფრო რბილი ბატონი ვიქნები და
ცოტა უფრო ჰუმანური ბატონი, მაგრამ ბატონი და მეცოდინება რომ მონაა და არ მოვატყუებ რომ შენ თავისუფალ, რასაც გვატყუებს ივანიშვილი ახლა და მთელი ამერიკა და გვატყუებენ. ხახნო, არ ჯობია სწორად დავარქვათ რაც არის. რაც მატყუებ ახლა თავისუფალი ვართ და იცი რა, დემოკრატია ჩემი ძალაუფლება არის და ხალხის ძალაუფლება და ხალხი ირჩევს. ვის ირჩევს ხალხი? ხალხი ყრუარი ბნელი იყო, ბნელი არის. არჩევნებია 30 წელია საქართველოში. ვინ აირჩიეთ? ბატონები რა ეშმაკად გვინდა. და ისეც კი ვერ ხვდება მონა რომ შენი სასურველი ბატონი მაინც აირჩიე, ხო? როდესაც Harriet Beecher Stowe's რომანი იწერებოდა, ეს ბიძია თომას ქოხი, ის რეალური იმიდან იყო აღებული და მე მხატვრულ ფორმაში გადამუშავებული. რა დაინახა Harriet Beecher Stowe-ს? ეს ხალი იყო, პატარა ხალი იყო. მან განჭვრიტა რომ აი სასტიკად ექცეუდენ მონებს და ბატონებში იყო კეთილშობილი ბატონი და იყო ვთქვათ ძალიან სასტიკი ბატონი. Harriet Beecher Stowe არ გამოდის ის რომ მონები მთლიანად გავანთავისუფლოთ. მაქსიმალისტური პოზიციებიდან ის არ უყურებდა ამას. ქრისტიანული პოზიციებიდან მონების დატოვებას ისევე აღიარებდა, როგორც ბიბლიაში არის თავისი არჩევანით მონა რომ უნდა დარჩეს მონად და თუ უნდა მას განთავისუფლება გაანთავისუფლოს. თუ არ და დაიტოვე, არ გააგდოვო. ეს ბიბლიაშიც არის რომ იცოდეთ. Beecher Stowe რა შეხედა, იცი რომ მასიურად სასტიკი პიროვნებები ბატონების სახით სადისტები მოვიდნენ და აწამებდნენ ადამიანებს, ცემდნენ, მოკლედ თავის აგრესიულ ტოლებს, ან ცოლიდან, ან რაღაციდან, აგრესიული ტოლები მოგეხსენება სხვადასხვა იმიდან მოდის და შეიძლება ჩემმა პარტნიორმა აგრესია შემომიტანოს, იმის ვერავცემო და დაგროვილი აგრესია ჩემ მონაზე გადამოვასხა. აი ამას უყურებდა Harriet Beecher Stowe და დაგმო სწორედ ესეთი მონათლობელობის წყობილების ეს ფორმა, რომ არ შეიძლება ვექცეოდეთ სასტიკად ადამიანებს და Harriet Beecher Stowe ქრისტიანული პოზიციიდან დაინახა რომ მონა ეს იგივე ადამიანია ღმერთიდან გაჩენილი და მაგას ისევე უნდა ვექცეოდეთ, როგორც ვექცევით ჩვეულებრივ ადამიანებს. იმუშაოს, მაგრამ მიცეთ საჭმელი, სასმელი და კეთილშობილური ურთიერთობა დავამყაროთ მასთან. ეს იყო წინსვლა. მაგრამ ამის უკიდურესი გაგრძელება იყო რომ მთლიანად მონები გაანთავისუფლეს, გადაყარეს, საქართველოში ბატონყმობა გაუქმდა, გლეხები ზოგი ყაჩაღებად მოგვევლინა, ყაჩაღობა რო წავიდა, ყველა ის იყო განთავისუფლებული გლეხები. დარჩია სიმონა დარჩია და ისინი ეგნატინოშვილის გმირები. მიწა უკვე აღარ ქონდათ მათ, მიწის დამუშავების ისინი გლეხს ფული არ ქონდა. ბატონების კუთვნილება იყო მიწა, ამიტომ განთავისუფლებული გლეხები დაიქირავა ბატონმა და კაპიკებზე ამუშავებდა, როგორც დღეს ხდება. დანარჩენებს ეგ არ მოწონდათ, დანარჩენები ყაჩაღებად გაიჭრენ და ქურდობდნენ. ასე წარმოიშვა ახალი ფორმა ყაჩაღობის, ქურდობის, ბანდიტობის. ეს განთავისუფლება მოიტანა. აი ეს ისევ დაარეგულირეს და გადავიდა მეორე ფაზაში. დღეს მსოფლიოში ხო ტრაბახობენ დემოკრატიაზე. რა ფორმა არის ახლა ამერიკაში და მთელ მსოფლიოში? არ არის ეს ახლა თანადაქვემდებარების ახალი ფორმა, სრული ტოტალური კონტროლი. მონათლობელობის ერთ-ერთი ნიშანი კიდე რა იყო? აბსოლუტური კონტროლი მონაზე. აბსოლუტური კონტროლი. დღესაც ესეა. აბსოლუტური კონტროლი ადამიანს. არ გიგონოთ რომ არ გაკონტროლო. ანომრილი ხართ, დანომრილი ხართ, როგორც მონას უბრალოდ გვარი არ ქონდა, სახელი არ ქონდა, მას ქონდა ნომერი. ჩვენ უბრალოდ დღეს გვარი გვაქვს, სახელი გვაქვს, მაგრამ მონახარ. და მალე ნომერიც იქნები. აი ინშურისის ნომრები, სულ ნომრები გაქვთ. თუ რაღაც დაზღვევის ნომერი, ეს ნომერია. ეს არის მთავარი, შენ გვარდასახელი, არავის არ ინტერესებს, გვარი შეიძლება გამოიცვალოს, სახელი, მაგრამ ნომერი უცვლელი არის. ასე რომ მონათლობელობის წყობილების ერთ-ერთი კიდე იმ შემოჩამანათვალთან ერთად ერთ-ერთი კიდე მახასიათებელი არის ტოტალური კონტროლი. რომ არსად არ გაიქცეს მონა. სადად გადაადგილდება თვა. მერე მონათლობელობის წყობილება იმდენად ტოტალური იყო, რომ მონა ვერ გაიქცეოდა ერთი შტატიდან მეორეში, ერთი ქვეყნიდან მეორეში, ქალაქიდან ქალაქში დაიჭერდნენ. დღესაც ესეა, ვერ გაიქცევა მონა ვერსად, ინტერპოლია ჩართული. რა ვიცი, ამ მასშტაბით თუ შეგიხედიათ. შეიძლება თქვენ ახლა არც გიფიქრიათ და ზაპარივით გეჩვენებათ ეგა. რა ეხლა დასკვნა რა არის? რა ვილაპარაკ დასკვნა. დასკვნა ის არის, რომ ადამიანი მოჯანყი აღარ იქნება. აი ესე იყო ბიძია თომა. რატო არ აჯანყდა ბიძია თომა, იცი? აზრი არ ქონდა, უბრალოდ იგი იცვლიდა სასტიკი ბატონიდან კეთილშობილურ ბატონში, რო გადავიდა, ეს კარგი იყო. მართლაც იგი მონაობას აღიარებდა, მუშაობდა, ტკბილად იყო, მაგრამ როდესაც ის კარგ ბატონს ემსახურებოდა, დაფასებული იყო ის როგორც ადამიანი აღიქვამდა თავის თავს. სასტიკ ბატონთან ცხოველად წარმოედგინა თავის თავი და შეურაცხყოფილიყო, თუმცა ამაზეც თანახმა იყო იგი. დღესაც ესე არ არის, დემოკრატიული ფორმა არ არის, სასტიკად ნუ ექცევი მონებს, მოექცი რბილად. ან საერთოდ იცი რა გადაუშვი და გადაყარე. და ჩვენთანაც ახლა როგორ არის, გაყარე ხალხი, სადაც რაც უნდა ისაქნან. და თვითონ ესენი გულაობენ. ბატონები დარჩენ მონებისა და ყმების. კატასტროფა კიდე ის არის, რომ
ანტიკურ სამყაროში მთლიანად ბატონი მონაზე იყო დამოკიდებული. დღეს ისეთი მონათლობელური წყობილების ფორმაა, რომ მთლიანად მთელი რიგ ქვეყნებში მოსახლეობაზე აღარ არის დამოკიდებული ბატონი. აი საქართველო მაგალითად. სრულიად არ არის საქართველოს მთავრობა ქართველ ყმამონებზე დამოკიდებული. ეს უგადაყრილები არიან. და ეს არის ტრაგედია არის მეგობრებო. ესე იგი აი ამ დონეზე გამართული ფორმითაც არ არის. აი დასავლეთი ახლა გამართული არის ბატონყმური ურთიერთობა, მონათლობელური ურთიერთობა და ჰარმონია არის აქ. აი მან მონა არის გადაგდებული. თავს ეძებს, გაუბედურებულია, ზოგი ქურდობს, ზოგი ისია, ზოგი ვიღაცაზეა ჩამოკიდებული, გაღიზიანებულია და შემოაგდებენ არჩევნებს და ეს ბოგანო ხალხი, მონები, რომელსაც ბატონები არ ჭირდებათ, ირჩევენ ბატონებს, რომლებიც საერთოდ ბატონი ეუბნება, შენ ჩემი მონა არ ხარ, ყმა არ ხარ, ხარ თავისუფალი. საშინელებაა. აქ ჩვენთან თუ ირჩევენ ბატონებს, ვიცით, რომ ჩვენი ბატონი არის და გვექცევა მონას პატარას გადმოგვიგდებს, გამიგეთ? იცით რა არის ძალიან რთული საკითხი არის და ძალიან ტევადი საკითხი არის ესე იგი მთელი კაცობრიობის იმიდან უნდა ამოვიდეთ და მე ერთი რამე დავიმახსოვროთ თაობა კვდება თაობა ახალი მოდის და ახალი თაობა ძველიდან რაღაცას იღებს გადმოამუშავებს მოირგებს და ეს ერთი უწყვეტი ის არ არის გენეტიკური ფენომენი უწყვეტობა არ არის მარტივად ვიტყვი ესე იგი ადამიანი არ ცხოვრობს 5000 წელი 6000 წელი ადამიანის ხანგრძლივობა დედამიწაზე შემოიფარგლება 60-70 წელი. ესე იგი თაობა, ერთი თაობა კვდება, მოდის ახალი თაობა. ახალი თაობა ან ახლებულ ფორმებს ძიებაშია, ან ძველიდან გადმოიღებს და მოირგებს იმის და მიხედვით, როგორი არის მათი ინტელექტუალური დონე და საერთოდ მერთან ურთიერთობაც აუცილებელია, ხო? ეს რელიგია გამსაზღვრელია ყველა ეპოქისათვის. ახლა, როდესაც დაგროვდება ადამიანები, ორი კაცი გასაგებია და ერთი კაცი. როცა გროვდება მოსახლეობის გარკვეული რაოდენობა, ტერიტორიასაც ითხოვს, ასე იგი, მილიარდი მოსახლეობა ითხოვს შესაბამისი ტერიტორიასაც. საქართველოს რომ იყოს მილიარდი, ფაქტურად ვერ დაეტევა იმ 58 კვადრატულ 1000 კილომეტრზე, რომელიც დღეს საქართველოა. აი წარმოგიდგენიათ? იმიტომ რომ ვერ განსახლდება რა. ეს ტერიტორია არ არის ესეთი ვრცელი, გადაჭიმული, ეს არის ხეობა, რელიეფური კლდეები, ღრეები და ხეობებით არის და ხალხი ცხოვრობს რაღაც აი შეფენილ იმებზე. თუ თქვენ საქართველოში გიმოგზაურიათ. საქართველოს მთელი რეგიონები 70% ტერიტორიის ეს არის მთა და ტყე და აი რაღაცა ფერდობები და ძალიან ძნელია მან ცხოვრება. ვაკე, როგორც ასეთი, ნაკლები არის. ხა წარმოიდგინეთ, ყოფილიყო საქართველოს მოსახლეობა არა მილიარდი, არამედ ვთქვათ, ყოფილიყო 15 მილიონი. დაეტევოდა და ერთი კითხვა. მეორე, გროვდება რა მოსახლეობა, გარკვეული ტერიტორია ჭირდება და ამ ტერიტორიაზე მოსახლეობამ ორგანიზაცია რო გაუწიოს მოსახლეობას, სჭირდებათ ხელმძღვანელები. და ეს როგორ არის ჩადებული, ხო? ყველანაირი სახელმწიფო წყობილება დედამიწაზე ბოროტება. გინდა დემოკრატია იყოს, გინდა სოციალიზმი, ეს ჩემი სიტყვები მარტო არ არის. ეს ბიბლიდან ნასესხები არის და ამავე დროს მარქსისტებს დავესესხები. მარქსის და ენგელსის შრომიდანაც შემიძლია მიგითითოთ, რომ სახელმწიფო წყობილება ნებისმიერი არის ბოროტება, მაგრამ მოვა დრო, რომ განმარტავს მარქსი და ენგელსი და შესაბამისად ლენინიც, რომ უკლასო საზოგადოება ჩამოყალიბდა და რაღაც სახელმწიფო გაქრება. ეს რაღაც ბიბლიური არის უკვე მოპარული და როგორ უნდა გააკეთოს ეს ადამიანებმა მათ არ უფიქრიათ ათეიზმი შეიძლება ეს მაგრამ ამ ეტაპზე კაპიტალიზმს ჯობია მარქსი და ენგელსი იძახის კაპიტალიზმის საშინელი ის აღწერეს როგორ იმონებს ერთი ადამიანი მეორეს ბავშვებს ამუშავებდნენ 14 15 16 საათი 12 წლის ბავშვი მუშაობდა კაპიტალისტს რა რო ის გამდიდრებულიყო და ეს კატასტროფული მდგომარეობა იყო ის ხო მონობის მე რო გითხარით მოდერნიზირებული ვარიანტი ახლა პოსტმოდერნისტული ის არის მე დავყავი ანტიკური გაგება მონათლობელური წყობილებისა შემდეგ მოდის მოდერნისტული და პოსტმოდერნი დღეს ჩვენ პოსტმოდერნისტული თლობელების პოსტმოდერნისტული გაგება გვაქვს სხვა სიტყვა აქვს ამას ამას დემოკრატია ქვია მაგრამ მოდი შევიდეთ ზუსტად თქვათ აი პოსტმოდერნიზმი, ესე იგი მოდერნიზმზე უახლეს ნიშნავს და აი მისი რეაქცია პოსტმოდერნიზმზე მოდერნიზმზე. აი ისეთი რა ურთიერთობები ეს? ესე იგი სახელმწიფოსთვის საჭირო არის რეგულირება სამოსახლეობისა და ვიღაცა უნდა იყოს უფროსი, ვიღაცა უნდა იყოს მუშა და მოსამსახური. ტერმინების შეცვალეს, სატანა ამას აკეთებს, რომ შემოიტანოს ისეთი ილუზია, სატანის ამოცანა არის დედამიწაზე სამოთხის მოწყობა, რომ არ გვაფიქროს ღმერთზე და ზუსტად ართმევს თავს. მოსახლეობის უდიდესი უმრავლესობა ამის ტყვეობაშია. როცა იგი უსმენდა სამოთხის ბაღში ღმერთის დანაპირებს, ღმერთი ხო პირდება ადამიანებს სამოთხეს, სადაც არ იქნება ერთმანეთის ჩაგვრა, სადაც არ იქნება ტანჯვა, წამება და ერთი ადამიანი რო დაიქვემდებარა სიმბოლიზმს, ამის ხარჯზე გამდიდრება. ეს ხო სატანამ იცოდა. ამიტომ სატანეს
ამოცანა რა არის? გააბათილოს ღმერთის დანაპირები თქვას, რომ ეგ ტყუილია და აქ შესაძლებელია სამოთხის მოწყობა. შემოიტანა კარგი ილუზია და კაცობრიობა სწორედ ამ ილუზიაშია. მუდმივად დედამიწაზე სამოთხის შენებაშია და მთავრობის წარმომადგენლებიც ილუზიაში შევიდნენ მე-19 საუკუნიდან. მოდი ვთქვათ მე-18 საუკუნიდან. განმანათლებლობიდან ავიღოთ. მანამდე შეჩვეული იყო ამას ფეოდალიზმი რაღაცა და რელიგიით გამართლებული ჰქონდათ, გამაგრებული და სიწყნარე იყო. აი თანდათან მოდიან ეს მოჯაყე ტიპები და განმანათლებლობის ეპოქამ რო ცოდნა გამოიყენეს, განათლება შეიტანეს ხალხში და სხვათა შორის ეს რაციონალიზმის აკვანი ისევ საბერძნეთი არის სოკრატედან იწყებს და სხვათა შორის ისეც იზახთა იმას რომ თუ მასას გავაცნობიერებთ და ვასწავლით საუკეთესო წყობილება დაყარდება. სოკრატეც რა თქმა უნდა წარმართი ფილოსოფოსი იყო, ის ქრისტიანი არ იყო, წარმოდგენა არ ქონდა გამოცხადებაზე, ბიბლიურ ჭეშმარიტებებზე, წარმოდგენა არ ქონდა იმაზე რა არის ცოდვა, რა მდგომარეობაში ვარ და ბუნებრივია როცა ღმერთზე წარმოდგენა არ აქვს, ღმერთს არ იცნობ, ადამიანური შესაძლებლობას იყენებ და ბუნებრივია რაციონალიზმს პრიმატად აცხადებ და გონებას უქვემდებარებ ყველაფერ ამას და ცოდნა აუცილებელია. უნდა გაასწავლო ყველა და ასწავლი რა ყველას გადაიჭერებ პრობლემა. მეგობრებო, არ ნახულ ეპოქაში შევედით. 21 საუკუნე ეს არის ტოტალურად სწავლის ეპოქა, მაგრამ ასე ტოტალურად ადამიანი დამონებული არასოდეს არ ყოფილა. გამტყუნდა სოკრატეც და ნიცშეს სწორედ ამან გააგიჟა. ნიცშეს გაგიჟებას ხელი შეუწყო სამყაროს შემეცნებამ, ამდენ ტყუილმა ირგვლივ დემოკრატიამ ვითომ, რო გადახედა, იგი ათეისტი იყო. რა თქმა უნდა, წინაპირობა ისე რომ ათეისტია სიგიჟეს. მერე ათეისტი ადამიანი გადახედა, მოკლედ არაფერი და გაამაგრა ფილოსოფიით ის რომ ფილოსოფიით მივეორებ ნიცშემ გაამაგრა ის რომ გაბატონებული კლასი ღირსია ჩაგრავდეს მეორეს. აი ეს იყო მისი მოფშტვენა და მოუფშტვენა კიდევაც. ხედავთ ათეიზმი რა საშინელებდა გამოსავალი მანაც ვერ ნახა ფილოსოფოსები ეძებენ გამოსავალს ჰარმონიული საზოგადოება მანაც ვერ დაგვისახა არსებული წყობილება არც აკმაყოფილებდა პლატონს თავისი ყბადაღებული დემოკრატიით და დემოკრატიულ ეპოქაში იყო პლატონი იმის გამო რომ რეალობა მას არ აკმაყოფილებს იწერება უტოპიური თეორია სახელმწიფოს შესახებ როგორი უნდა იყოს სახელმწიფო გვიტოვებს ტრაქტატს პლატონი მაგრამ ისიც განუხორციელებელი არის ეს ყველა მოაზროვნეს არ აკმაყოფილებდა მოწოდებული აწმყო სახელმწიფო სისტემა ყველა იჩაგრებოდა ცნობილია პლატონიც გაიყიდა როგორც მონათლობელურ საზოგადოებაში დააკვირდით სულ გამომჩა ეგ მეთქვა რომ ფერებზე არ არის დამოკიდებული პლატონიც გაიყიდა მონად და რომ არავინმე კეთილშობილი კაცი და არ ეცნო ის იგი დარჩებოდა მონად გამოისყიდა მერე იმ ფული გადაიხადა და წამოიყვანა გაიყიდა ბაზარზე ეს მოვიდა პლატონს და ეგ რო ჩავარდები მაგ მდგომარეობაში რა თუნდა მაგას ლაპარაკი ასე მოგექცევიან დღესაც ჩვენ ახლა ისეთ ეპოქაში ვართ რომ თავს გვახვევენ ვითომ რომ ყველაფერი უფლებები არა უფლებები ახლა ეს გაუნათლებელი კაცი შეიძლება მოატყუო მაგრამ განათლებული ხალხი საერთოდ ჩუმად არიან არც ტელევიზიიდან ყეფავენ და ახლა მე გამოვალ და ტელევიზიიდან დავიწყებ ყეფას რატომ ვარ ესე მიჩუმათებული მაშინ ვიცი იმ თავით რომ ეს არ შეიძლება ეს არის ღმერთის წინაშე გალაშქრება და გამოიცანი ეს არა გაქვს უფლება ხალხსაც ეს გააგებინა რა საჭიროა შენ ხო გაიგე რა დონეზედაც მიგეწდება თუ ღმერთი გეტყვის გააკეთე არასოდეს ღმერთს რევოლუციონერები არასოდეს წაუხალისებია აი იესო ქრისტე რომ მოდის მას რევოლუციონერი ერთი პარტია ამოუდგა მხარში და არ გაიკარა იესომ უთხრა რომ ეს სწორი არ არის იქ იყვნენ ზილოტები ეს იყო პოლიტიკური პარტია რომლებიც აპირებდნენ დედამიწაზე სამოთხის მოწყობას და მიზეზი ამისი რო არ ხდებოდა ეს იყო რომი ამიტომ რომზე გალაშქრება მთელი ძალების გამოყენება დავამხოთ ეს ვინც ჩვენ გვაწვალებს მონები ვართ იმიტომ რომ რომში ვართ და რომიდან თუ გამთავისო კარგად ვიქნებით მათ დაავწყდათ ერთი რამ სოლომონის დროს არავის არ ემონებოდა ისრაელიერი მაგრამ იქ იყო იერარქია და მონები წავდათ მათ და მონები კარგად არის აღწერილი ლევიტელებში მეორე ჯულის კანონში ისრაელის ერი რომელსაც ღმერთი მიუწყობოდა მონათლობელური წყობა იქ დაშვებული იყო მხოლოდ ღმერთის მითითებით და რაღაცა წესებით თუ პიროვნებას არაფერი უნარი არ შეეძლო ქუჩაში გადაგდებულობას ჯობდა ბატონს აეყვანა გაეხურიტა ყური და მისი ყურმოჭრილი მონა ყოფილიყო მაგრამ არაწვალო ეს ღმერთმა გააკეთა ამით მათ შეგნებული ჰქონდათ ის რომ ცოდვა რა არის ცოდვა სწორედ არის ერთი ადამიანის გაბატონება მეორეზე ერთი ადამიანი რო ბატონდება ეს არ არის მისი პრივილეგია ღმერთს არ უთქვია გაბატონდეო ცოდვამ გააკეთა ეგ ამიტომ როცა ეს შემოვიდა ცოდვა დაცემულ სამყაროში ღმერთმა პრინციპებიც დაადევნა და დააკვირდით ისრაელი ერი არის ეტალონი მთელი მსოფლიოსა რა წესებს თავაზობს ის რომ დაარეგულირონ 2 მილიონიანი მოსახლეობამ წესები დაარეგულიროს და ხა წარმოიდგინეთ 2 მილიონი ნახევარი მასა მოძრაობს 39 წელი 40 წელი უდაბნოში
აი წესრიგი, გაგაოცებთ რა წესრიგია. რასაც ახლა ჩვენ ვიხილავთ, არის თუ არა, თქვა, დემოკრატია უკეთესი ფორმა, რა თქმა უნდა, ესეც ბოროტება არის. ეს ბიბლიური გაგებით არის ბოროტება. მაგრამ ეს ბოროტება ვიცი დამხობილი არის. ეს არ არის ღმერთის სამეფო, სამყარო. 64 თუ დამკვირდება, არ შეიძლება 64 დედამიწაზე დამკვიდო პრეზიდენტად ყავდეთ ობამა ან სააკაშვილი. 64-ში პრეზიდენტი არის ღმერთი. ამიტომ 64 რო იქნება დედამიწაზე მეორე მოსვლის დროს, ხო იცით ვინ არის პრეზიდენტი? იესო ქრისტე. და ეს ბუნებრივია და ამად ღმერთის გარეშე უნდა 64-ის დამყარება, მცდელობა ნულია და ვინ აკეთებს ამას? ღმერთი არა, სატანა. სატანა რო აწვალოს ხალხი, რევოლუციები, ომები და რევოლუციები, ისი ებრალია, რა იწევს რევოლუციებს და ომებს? შეგნება იმისა, რომ აწმყო ცხოვრება არის აუტანელი. ამიტომ დავამხოთ უკეთესი მოვიყვანოთ. მოვიყვანთ კიდე დავამხოთ. მთელი სიცხლისღვრები და რევოლუციები არის გამოწვეული, იმიტომ რომ ბატონები არის დაწუნებული. აი სატანის ხელი რა არის. და მუდმივად ეს იქნება სანამ მეორეთ მოსვლა არ იქნება და ამას თავისი კატასტროფული შედეგებიც მოყვება გვეუბნება აპოკალიფსი. და მე ხდება ჩარევა. და ეს პირველი ის არ არის მეგობრებო, სხვა ბიბლიის ისტორიას თუ გადავხედავთ, კაცობრიობის გარეჯრაზე ხდებოდა ესეთი წარღვა რამ გამოიწვია, მე ბაბილონის გოდოლი, მე ადამიანების გააფანტვა. მე ისევ შეიკრიბებიან ადამიანები და ლიდერები ჭირდებათ. იცით რომ აუცილებელია ლიდერები, აუცილებელია ხელმძღვანელი პირები, ისე როგორ უნდა გადაადგილდეს ადამიანები. არ შეიძლება მიუძღოდეთ 200 კაცს, ან თუნდაც 34 კაცს და 34 კაცი თავის ჭკუით დადიოდეს. 34 კაცი ირჩევენ კაცს, ვინც ექვემდებარება ყველა ამას და წესრიგის გამო არის რომ ექვემდებარებათ, მაგრამ არჩეული კაცი თუ ამას ბოროტად გამოიყენებს, თავისი ნებების გასახარებლად დაჩაგრავს ყველას, აჯანყება დაიწყება, ამას გადააგდებენ და სხვას დანიშნავენ. ესე იგი, ყოველთვის აჯანყებები არის ერთი ბატონის ჩამოგდება და მეორის გაბატონება. მაგრამ უშედეგოდ, ჰარმონია მაინც საზოგადოებაში არ არის. ამიტომ ვინც ღმერთის პრინციპებით იხემძღვანელებს ცოდვადაცემულ სამყაროში, შედარებით მოწესრიგებული და მონათლობელური წყობილება. ამიტომ ვთქვი, დასავლეთი იმით არის განსხვავებული აღმოსავლეთის სამყაროსგან, რომ აქ კეთილშობილური ფორმა ან მონათლობელური წყობილებისა, მაგრამ არსით მონათლობელობა არის. და ნუ გვატყუებენ, რომ ეს არის ყველაზე კარგი ფორმა. ბიბლია გვეუბნება ჩვენ, ამიტომ მოჯანყე არასოდეს არა ვართ, როცა ცხადებს მონათლობელური წყობილება აქ ყველამ თავის ფუნქცია იცის. და თუ მონას შეიძლება საშუალება განთავისუფლდეს ბიბლიის თანახმად, განთავისუფლება შეიძლება მონა მოვიდეს პროფესორად, გლეხი, რექტორათაც აირჩიონ, ყოფილი გლეხი, დღეს საქართველოში მაინც გლეხების ზეიმი არის. დღეს საქართველოში შემოტევა არის პროვინციელებისა და მთლიანად ქალაქი დაიპყროს სოფელმა და სოფლური ცნობიერება გაბატონდა ქალაქში. იცით თუ არა თქვენ? ღარიბაშვილი ამის ბრწყინვალე წარმოა, ეს არის გლეხო კაცი და უნახავმა რანახა 32 წლის სოფელო ზის იქა და ოლიმპოს იმიდან უყურებს ხალხს, ეს ბიჭუშკა და მის წინაშე 60 წლის ხალხი და როგორ არის იცი დაქინძულები. ამ დროს ეს ვინ არის? ეს არის ტრაგედია მეგობრებო. კახი კალაძე, ეს ბიჭი-ბუჭები 27 წელი. ხო, ბიჭი-ბუჭები სათავეში არის სოფელო, სოფელოა. ნარმანია სოფელო, კახი კალაძე სოფელო, ღარიბაშვილი სოფელო. დააკვირდით. ნახეთ, გლეხები სათავეში მოვიდნენ. აი ეს არის უკვე ბიბლიური ტრადიციების დარღვევა. თორე ბიბლიიდან მონათლობელობა დაშვებულია. ეს ღმერთმა მიუთითა ასე. მაგრამ დაწყევლა სწორედ იმას გულისხმობს, რომ ბატონების ადგილზე უკვე მონები რომ მოვლენ და ბატონებს დაიმონებენ. რაც გააკეთა მიხეილ ჯავახიშვილის რომანში ჯაყომ. თეიმურაზ ხევისთავი მისი ყმა იყო, მისი ცოლი და გააუპატიურა. ეს ხო ბიბლიური თემა არის. დღეს საქართველოში ეგ არის, ამიტომ მე გამოსავალს საქართველოში ვერ ხედავ. სოფლიოში გითხარით, რომ ეს მიღებული არ არის, ეს ფორმა პირადად ჩვენთვის ქრისტიანებისთვის, არასოდეს ჩვენ არ მივეყიდებით დასავლურ დემოკრატიას, იმიტომ რომ ქრისტიანები ვართ, მაგრამ ვეთანხმებით, ვმორჩილებთ დასავლურ პოსტმოდერნისტულ მონათლობელურ წყობილებას, ვაცხადებთ თავს მონებად და ავჯანყდებით. ესეა ყველა აქ. საქართველოში კიდე ყაყანი და ამას ჭირდება დიდი გამოცდილება დასავლეთ მას ქრისტიანული პრინციპებით განახორციელა, რომლის ეხლა აჩრდილებიც უკვე ჩანს, ამ უკვე თანდათან პოზიცია იცვლება და შეიძლება ისეთივე აღრევა მოხდეს აქ, ბაბილონიან აღრევას ნიშნავს, როგორც მოხდა, თქვათ, 5000 წლის უკან. 5-6000 წლის უკან, აი, ხედულობაში მაქვს, წარღვნის მერე ბაბილონის გოდოლი, იქაც აღრების შედეგი იყო, რომ ხალხი გაიშალა. ასე რომ აქაც ეს მდგომარეობა გარანტირებულია და ვიდრე სატანას ჩაბარებული აქვს ეს სამყარო, იგი ცulis ფორმებს, იმიტომ რომ ფორმების ცვლა ისმის კითხვა რატო ჭირდება სატანას. ერთი ფორმა რო დატოვოს, ერთი ფორმაში შეიმეცნება სატანის გეგმები და ბოროტება.
ამიტომ ფორმა უნდა ცვალო. რატომ არის რომ ხალი მუდმივად მაკიაჟს ექვემდებარება და კოსმეტიკას? თუ მან არ იცვალა ეს, იგი შემეცნებულია როგორც რაღაც ასეთი გაცვეთილი, გახუნებული არსება და აღარ იქნება მიმზიდველი კაცის მიმართ. ამიტომ ხალი მუდმივად ექვემდებარება ფორმების ცვლას გარეგნულს. ასევე პოლიტიკური წყობაც, მაგრამ არსით ხალი იგივე ხალია. ასევე დემოკრატია სატანა მაგას აკეთებს, თუ დავტოვე ერთი ფორმა, შემეცნებული იქნება და შემეცნების შედეგად ღმერთს მოუხმობ. ამიტომ სატანის ვალი არის ღმერთს არ მოუხმო და ილუზიაში იყო, რომ ღმერთის გარეშე ცხოვრება შეიძლება და უკეთესი ცხოვრება შეიძლება. უბრალოდ თუ არა გაქვს უკეთესი ცხოვრება, ეს იმის ბრალია, რომ სააკაშვილია სათავეში, არასწორია დემოკრატიული ფორმები, აი უფლებები ირღვევა, არჩევნები მოვაწყოთ და მუდმივად აი ამ წრეში ვტრიალებთ, როგორც იტყვიან, აი ესეთი ჯადოსნური წრე, ცირკულუს ვიციოზუს ლათინურად რო ქვია, ხო? ჯადოსნური წრე შეკრული. აი თელი ისტორია თუ ეგ არ არის, მაშინ მე გავჩერდები. რომანტიკოსი ისტორიკოსები და თავკომბალები მე არ მაინტერესებს. ყოველთვის თავკომბალები იმის თავკომბალებია, რომ ისინი ხემძღვანელობენ ადამიანური პოზიციებიდან ქრისტიანობით, ისინი არ იხილავენ სამყაროს და ვერ გვიმტკიცებენ, რომ სწორი არიან მათი შეხედულება. სტალინმა ვერ დაგვიმტკიცა, რომ ააშენა მსოფლიოში ყველა საუკეთესო ქვეყანა. ვერ დაგვიმტკიცა. დაემხო ხუხულასავით თავს. საშინელი მონათლობელური წყობა იყო იქ. მას უნდა ეს უკლასო საზოგადოება ექცია, ვერ გადააქცია უკლა პირიქით. გაბატონებული კლასი უკვე იქცა ლიბერალურ კომუნისტებად, ძალიან ესეთი სიბარისტებად მოგვევლინეთ და ბოლოს ისეთი ფუფუნებული სახე მიიღო კომუნისტებმა, რომ გულის ამრევი იყო უკვე რაიკომის მდივანთან შეხვიდოთ და გამოსვლებში რომ საზღარ კაპიტალიზმს აგინებდა, კაპიტალისტური ეცვა ყველაფერი და კაპიტალისტური მოდერნისტული ყოფიერებით სარგებლობდა. გლეხებს კი აზიზღებდა კაპიტალიზმს. ახსოვთ ალბათ ესე იყო და ბუნებრივია ეს დაინგრა და უკვე სხვა ფაზაში შევედით. აი ესე მიდის ეს ცხოვრება და ადამიანები ილუზიაში კვდებიან მომავალი ცხოვრების უკეთეს მოწყობისათვის. არაფერი არ გამოვა. ადამიანი უკეთეს ცხოვრებას ვერ მოაწყობს. დიდი მოაწყობს გარკვეული კლასისთვის ბედნიერი ცხოვრება, რაც არის მღებრიშვილი, მისი გუნდი, ღარიბაშვილი, ივანიშვილი, ჯიპებზე გადასკუბებული, მათთან დაახლოებული მღვდლები, დანარჩენები გადაყრილები. დანარჩენები განიხილება აღარ მჭირდები, ქარხანა არ მაქვს. კომუნისტურ საზოგადოებაში მაგალითად მუშა საჭირო იყო, მუშასთვის საჭირო იყო საცხოვრებელი ადგილი და ბუნებრივია კომუნისტურ საზოგადოებაში მასიურად შენდებოდა სახლები, უფასოდ აძლევდნენ ბინებს, ქარხანასთან ახლოს ბინა და ავიაციის დასახლება იცით, თემქის დასახლება იცით, უამრავი დასახლება ქარხნებთან ახლოს, ამუშავებდნენ ის არ ქარხანა, სახლი, ქარხანა, სახლი. როგორც კი ეს სისტემა დაინგრა, ის სახლებიდან ხალხი ქუჩაში დარჩა ჩემოკარგებო, იმტაცი პრივატიზირება მიაყიდეს ის სახლები, შემდეგ ეს ხალხი უქარხნოდ დარჩენილი ადამიანი რას გააკეთებს? დამთავრებულია მის საქმე. მონა აღარ ჭირდებოდა კომუნისტურ წყობილებას, იმიტომ რომ შეიცვალა ის. ბატონებმა დაკარგეს თავისი ფუნქცია და გლეხი მუშა მე აღარ მჭირდება. გლეხმაც ფუნქცია დაკარგა, მუშამაც. აი ეს ხალხი ახლა გადაყრილები საქართველოში. გადავედით სხვა ფაზაში. მონათლობელორის ფორმის სხვა ფაზაში შევედით. აი ახლა საქართველოში რაც არის. ჩვენ ახლა საშინელება არის, ყავს ბატონები და უფუნქციოდ არის მონები. ბატონები გულაობენ და მონებს ეუბნებიან, რომ აი თავისუფალი ხარ, აი დამოუკიდებელია საქართველო. მეგობრებო, ეს როდემდე იქნება ეს, ხო? ასე რომ საქართველო იმ თავითვე განწირულია, მეგობრებო. აი მე გითხარით ამერიკა და კანადას რა პრობლემა აქვს და საქართველოში რომ მოეწყოს ისეთი წყობა, როგორც დასავლეთში და გითხარით ეს არის კეთილშობილური მონათლობელური წყობა, ამისათვის არის საჭირო დიდი მუშაობა ქრისტიანული წყობილა ღმერთიდან უნდა დაუკანონო ყველას და დააწყნარო, დაამშვიდო და მე ბატონებმა გადაანაწილონ ყმებზე და თქვა და მონებზე ელემენტარული, როგორც კომუნისტები. ბინა სჭირდება, ქარხანაში მოდი, მე პენსიაში რო გაგიშვებ, რაღაცას 2 კაპიკს გადამოგიგებ, იმიტომ რომ მე მსახურებოდი. ამ ხრივ კომუნისტური წყობაც ბატონყმური ფორმა იყო, მაგრამ უფრო თქვა ზრუნავდნენ მონებზე. და განსაკუთრებით მორჩილ მონაზე, რომ მონა თუ ამოიღებდა ხმას და რაღაცა ანტის დაიწყებდა, იმას სასწრაფოდ გააციმბირებდნენ. სასწრაფოდ გააქრობდნენ. რომ აუცილებლად მონამ უნდა აქვს თავისი ბატონი. საბჭოთა კავშირში მუდმივი ქება იმიტომ იყო პარტიის ბატონებისა, რომ მე ბედნიერი ვარ. როგორც კი ბატონის ძაგებას დაიწყებდი, ესე იგი კომუნისტური პარტიისას, შენ დისიდენტად ცხადდებოდი. აი ახლა გადავედი დაღარელ კომუნისტურის. ესე იგი პოლიტიკური ფორმები, სახელმწიფო წყობილება არის ადამიანების ურთიერთდაქვემდებარების ფორმები. კომუნისტურ წყობაში თანადაქვემდებარების ფორმა იყო ასეთი. კომუნისტური პარტია იქვემდებარებოდა პროლეტარებს. აი დღეს რა დაქვემდებარების პრინციპია? აი დღეს რა არის? ფუნქცია რა არის? აი ბატონების. რა ფუნქცია აქვს მაგალითად რომელიღაცა ივანიშვილს? აი რა ფუნქცია აქვს? გეხებათ?
გადაყრილები ხართ რა. უმუშევარია 60%. თორემ მათ აღარ ჭიდებით თქვენ როგორც მონები. ამიტომ როცა მონები არ ჭიდებათ, რას უკეთებენ იცით მონებს? ხოცავენ. როგორ? ანტიკურ ეპოქაში იარაღით, ეხლა იცით როგორ? არაფერს არ მოგცემენ. წადი გაიქეცი აქედან. ან გაიქეცი. ამიტომ არის საქართველოში მონები გადახვეწილი სხვა მონათფლობელურ სახელმწიფოებში მონებად და იქიდან ფულს იღებენ და მან ბატონებს უგზავნიან, არც კი იციან რისთვის. ძიმე სურათებია რა. ამიტომ ვიძახი იცით რა, სამყარო დავინახოთ ცოტა ღმერთის თვალებით და გავჩერდეთ, დავწყნარეთ, დამშვიდეთ და აღარ ვიქნებით შფოთიანები და მე ვარ დამოკიდებული ესო ქრისტეზე. კაცი ამდენი რაღაცა შევიმეცნე და ახლა როცა შეიმეცნებ ბოროტებას შეიძლება გაბრაზდე? თან რო იცი რომ ბოროტების ძირში სატანა არის და არის ღმერთი კიდე. დავდგები ღმერთის მხარეზე და დამთავრდა რა ჩემი აჯანყებაც. ღმერთი ისეთივე რეალობაა, ჩემთვის როგორც ბიძინა ივანიშვილია თქვენთვის ისეთი რეალობა. აი ეგეთი რეალობაა ჩემთვის და არჩეული პრეზიდენტი მყავს მე და ვიცი რომ მაგი მიშველის და ბიძინაზე ჩამოგიდებული კაცი როგორ შეიძლება კარგად იყოს რა. ბიძინაზე და სააკაშვილზე და გაიყავით და ბიძინისტები სააკაშე დაერიეთ ერთმანეთს და არჩევნები არის ბიძინისტებისა და სააკაშვილების ბრძოლა. აი მე შეერთებიან ესენი და გადაყრიან ორივე ბიძინისტები თავის მონებს გადაყრიან მიშისტები თავის მონებს. და ეს მონები არ არის გადაყრილი. ბიძზომაც გადაყარა თავისი მონები და მიშიკომაც. ესენი გაერთიანდნენ და გულაობენ. რა ვიცი ხა ძალიან მარტივი არის და ამას რო ადამიანი ვერ დაინახავს. შედალოცილო არის აგერ ბედნიერების არო და დაწყნარდი, დამშვიდი და გამოგიჩნდება რაღაცა ელემენტარული და არა ყველას აქვს წარმოდგენა რომ ბედნიერება შეიძლება ბედნიერების მისაღწევად ხელს მიშლის ესა და ესა ეს უნდა გავანადგურო, ეს უნდა მოვსპო, ეს უნდა აი მიშა გადავაგდოთ გაბედნიერება საქართველოს. გაბედნიერდით? აი გაბედნიერდა ერი. ამიტომ ეს სწორი არ არის. ასე არ გამიგოთ რომ მიშა არ უნდა გადავაგდოთ. უბრალოდ ბედნიერების ხელი შემშლელი იყო ხლა მიშა? ბედნიერება არის კი? ბედნიერება არის დამოკიდებული მიშაზე და ბიძინაზე? აი ამაზეა ლაპარაკი. და როგორ პრიმიტულად გაიგებენ. იცი მიშა დავტოვოთ, კაცო მე მაგას კი არ ვიძახი. ვერცხებს რატოდებ ბიძინაში? ეს რას გაგიკეთებს რო? და რა გაუკეთა ხალხს რო? რა სიღარიბე გადაჭრა, უმშევრობა გადაიჭრა, ჩუხჩუხი არის მანდატურა? რაღაცაკიც იყო მოსახლეობა აღატაკებულია ესე და ვიღაცები გადაჯდნენ გადმოჯდნენ ზოგი მაღალ სკამზე ვინჩიძდა დაბა სკამზე დაჯდა ზოგი უსკამოთ აღმოჩნდა ზოგი საერთოდ გაკოტრიალდა რა ამ გადაკოტრიალ გადმოკოტრიალებაში ახლა ვინ დემოკრატიული არჩევნები მაგორებს უწესრიგო რიგს აი რომ მიაწვევიან და შეიძლება პირველ ადგილზე იყო და უცებ მოგაწვეს ტალღა და აღმოჩნდებ შუაში მერე გამოგაგდონ ეგ არის დემოკრატიული არჩევნები აი ვინც მიაწვევა მოაწვევა სათავეში მივა მე ბატონი მინდა, მაგრამ არა საქონელი. მონა შეიძლება ბატონად დანიშნოთ. ეს დაწყევლა არის. აგას როდის გაიგებენ? ეგ არის ყმა, რომელიც გააბატონე და ყმა რო გაბატონდება, აღმოჩნდებით იმ მდგომარეობაში ჯაყოს ხიზნები, ისა თეიმურას ხევითავი რო ჩავარდა. შეიძლება ჯაყო იყოს პატრონი, ჯაყო უნდა იყოს. ის ეგრე მოჯამაგერე იყო. ღარიბაშვილი აი დემოკრატიამ რა მოგვიტანა? ახალი ისინი მოვიდნენ რა, უცებ ჯაყოების სათავეში. აბა რა გინდა ხლა ნიჭერები გინდა სათავეში მოვიდეს? და ესე ქვეყანა შეიძლება, ქაოსი არის, ტოტალური ქაოსია მანდა და კაცშვილი ვერ ხვდება მაგას. და აუცილებლად ქვეყანა ახლა მიწერ პლანში შეიძლება ეგ დიდხანს იარსებოს ეგეთმა. აი ესე ქვეყანამ შეიძლება დიდხანს იარსებოს. მაგალითს ვერ მეტყვით, რომ ესე ქვეყანა ან მრავლდებოდეს დემოგრაფიულად, ან იზრდებოდეს ეკონომიკურად. აი ესეთი პოლიტიკური ვითარებაში სახელმწიფოები ნადგურდებიან. ხო, გადახედეთ მთავრობაში სოფელოა გაბატონებული. აი ეგ არის ახალი ფორმა, პოსტმოდერნისტული ბატონყმური წყობილება, ან მონათფლობელური მონები, რომლებიც უსარგებლონი არიან საქართველოსთვის, ეს მონები გადაყარეს. გაყიდეს, ქართველებმა გაყიდეს ქართველი მონები უცხოეთში. მიერეკებიან და იქიდან ფული შემოდის. სხვა ბატონებს მიყიდეს, ისე რომ არც იციან. დააკვირდეთ ახლა ამერიკაში მონებად არ არიან გაყიდულები. მუშაობენ სხვაზე და ფულს უგზავნიან მანდ. ესე იგი არაწყობდა თავისი და გაყიდა რა. არენდით გააქირავა. ქართველი მოსახლეობამ, მთავრობამ გააქირავა უცხოეთში. აბა სხვანაირად შეიძლება ამის საკითხვა. ხო, აი ეგრეა, როცა შენ მონას ვერ იმაშვები, გაყიდი. მონათლობელურ საზოგადოებაში გახსოვთ ერთ-ერთი ნიშანი ეგ იყო. აღარ გაწყობს მონა და შენ უნდა გაყიდო სხვაზე და ფული აიღო. ეგ არ არის ახლა გაყიდული არ არის? აი ეგ არის დაწყევლა. აი ქართველებმა რა დღეს ჩაიგდეს თავი. აქ ილუზია მაინც არ აქვს მოსახლეობას რო იცი რა, უკეთესი ცხოვრება, სამუშაო კონდეს რაღაცა, ყველა მიცის აქ რელიგია დადის რომ არა ბოროტება საერთოდ დასავლეთში ძალიან ბევრ შეგნებული აქვს რომ სახელმწიფო ბოროტებაა. იმიტომ არიან წყნარად. და სადაც აჯანყებებია, იმათ შეგნებული არ აქვს სახელმწიფო ბოროტებაა. რა უნდა დაამხო ღმერთმა ესე განაწესა და სატანას ჩააბარა ეგ არა? დღეს მონას ერთი ფუნქცია აქვს საქართველოში. არჩევნებში მონაწილეობა მიიღოს. დანარჩენი არ აინტერესებთ.
ადრე გერმანიის კაცო მონა ჭირდებოდა სახელმწიფო საბჭოთა კავშირის დროს ქარხანას აუშენებდა მონას და სახლი ქონდა. სახლიდან ქარხანა, სახლიდან ხადა დასვენება წელიწადში ერთხელ, საგზურით. ეგ მაინც იყო ხო? ის უკეთესი ფორმა იყო მონათლობელობის. ბატონები არიან და მონების ფუნქცია აღარ არის. ასე რომ ქვეყანა მაგით დაემხობა. სადაც არ არის სწორი ურთიერთობა ბატონებსა და მონებს შორის, ის ქვეყანა ინგრევა. ასეთი არის საქართველო, ასეთი იქნება უკრაინა მალე. და დასავლეთში არის სწორი ურთიერთობა მონებსა და ბატონებს შორის. გაიგეთ რა განსხვავება არის? ასე რომ ნუ მიდიხართ საზღვარგარეთ იმისათვის რომ იქნება წადით მონად საზღვარგარეთ და აღიარეთ რომ ხართ კეთილშობილ ბატონთან კარგი მონა. ესეთია ცოტა დაცემული სამყარო და ცოტა დაცემული ადამიანი. მაგრამ ამას დასასრული აქვს და ერთ ჩვენ დღეს გამოვალთ ამ ციხიდან, ხო? აღარ ვეყოლება ესეთი კრეტინი ბატონები და საერთოდ დასავლეთში უნდა ილოცო რომ არ გაგვიბატონდეს ყმა და მონა. გამიგე ამ ხრივ აქ ძალიან ძლიერი ის არის რა, ძალიან ესეთი მილები არის რომ შეგაგდებენ იქა და არისტოკრატად უნდა გაქციონ. გამიგე რომ არ დაჩაგრო შენი მონები. განსხვავება ეგ არის და საქართველოში ისეთი ხალხი გაამეფეს, სულ აწვალებენ სულ ყველას. აი ამიტომ არის რა ამ წყობაში უკეთესი ის არის ამ ხრივ პლატონმა რო დაწერა არისტოკრატები უნდა იყვნენ სათავეშიო. მართლაც აი კეთილშობილური ბუნების არისტოკრატული განათლება სწორედ ეგ არის შენი ბუნების შეცვლა არის და შენი ჰუმანური რაღაცემეების შეძენა მეტად და არ დაჩაგრო ადამიანი რა ელემენტარულად იმაზეც იფიქრე. ღმერთმა თქვა რომ ბატონად უნდა იყოს განწესებული ის ვინც ღმერთთან არის. ღმერთით უნდა იყოს ბატონი უნდა იყოს ღმერთიდან. თუ ღმერთიდან არის და სატანიდან იქნება ბატონის ჩახტის მოსახლეობას რაც ხდება დღეს საქართველოში.